Când vor trăi magazinul meu, vitez când riscăm marșul corect metea de ișulivar. Xuta samanstă cu idmete xmit odstă samet este în agendec. Rezoluția mi rebulia. Europarlamentul mult odep să cartulos chelii suplebas. Gata vii supros. Opili președinte Mihail Saakashvili de gaușvasi satanado samedicino dachmare bis misagbat sazgorgaret humanitarului nișnit. Da sancțiile des bizina Ivanishvili record. Mihail Saakashvili este în agendec. Politicuri vendetis განმახორციელებელი. Ეს ჩასწორება ოფიციალურ დოკუმენტს, რეზოლუციას ხვალ დაემატება. Მას 362-მა ევროპარლამენტარმა დაუჭირა მხარი, წინააღმდეგი 121 დეპუტატი იყო. Მიხეილ სააკაშვილის პატიმრობაში სიკვდილი იქნება სერიოზული დარტყმა ქართული დემოკრატიისთვის. Რეზოლუციის ეს შინაარსი ცოტა ხნის წინ მიიღეს თავად ევროპარლამენტარებმა, სადაც შავი თეთრზე წერია, რომ საქართველოს სახელმწიფოს დამოკიდებულება, საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის მიმართ არის ლაკმუსის ტესტი საქართველოს მთავრობის დეკლარირებული საგარეო კურსისა და ევროპული იდეალების ერთგულების მიმართ. Საგულისხმოა, რომ ევროპარლამენტში რეზოლუციის 5 ვარიანტი მომზადდა თავდაპირველად, მათ შორის ევროპის სახალხო პარტიამ და ევროპელი რეფორმისტების გუნდმა ტექსტში ბიძინა ივანიშვილის სანქციების ჩაწერა მოითხოვა, რაც უკვე მიიღო ევროპარლამენტმა, როგორც ნახეთ. ევროდეპუტატების მკაცრ გზავნილებს ივანიშვილის ხელისუფლებამ მორიგი მავნებლობით უპასუხა და მიხეილ სააკაშვილის კადრები გაავრცელა. Პენიტენციურმა სამსახურმა ახალი კადრებით თქვა, რომ მიხეილ სააკაშვილი თავს კარგად გრძნობს. Tumsa Mihail Saakashvili am cargat opnis procesi, sa cu toate sa martoze da sa rebasa cu er ahepheps, rasat vii oameni se chime bi misi sudat opnit xmian. Eurocav și rusa ti sancție bis meate pachetis tu sa emza de bam sobași. Da sa luati sancție bis ganșevit roibuli rusa ti kim tel sunt soplioși mocav și reepsezeps. Maciori sa sa cartuelo. Rusa ti smir ocupire buli cueni cu etnis heli suplebas ar opnis. Arts sa marisi sa hamce poebriu hedu arts patriotismi, arts tau mocoare oba, arts șors mucoate oba, arts sibrzne. Რომ თელს მსოფლიოში ტერორისტად აღიარებული პუტინის რუსეთის რეჟიმთან ურთიერთობები არ გაამყაროს. Საქართველო იმის ნაცვლად, რომ ახლა დაეხმაროს დასავლეთს, უკრაინას, რუსეთის მიერ გაჩაღებული სასტიკი ომის უფრო სწრაფად დასრულებასა და ჩვენი ისტორიული მტრის რუსეთის დამარცხებაში პირიქით ამყარებს კავშირებს ტერორისტულ რეჟიმთან. Დღეს რუსეთის საგარეო მინისტრმა სერგეი ლავროვმა ისაუბრა რუსეთის ახალ გეგმებზე, 11 ქვეყანასთან უვიზო მიმოსვლაზე, 6 ქვეყანასთან კი გამარტივებული სავიზო რეჟიმის შემოღების შესახებ. ლავროვის განცხადებას, როგორც გახსოვთ, წინ უძღოდა რუსეთის დუმის საგარეო კომიტეტის გზავნილი, სადაც დიმიტრი ნოვიკოვმა საქართველოსთან პირდაპირი ფრენების აღდგენისა და სავიზო რეჟიმის გამარტივებაზე ისაუბრა. Მან გუშინ თქვა, რომ რუსეთმა მძიმე პერიოდი გამოიარა საქართველოსთან ურთიერთობაში, თუმცა საქართველოში დღემდე არიან ისეთი ძალები, რომლებიც კეთილგანწყობით გამოირჩევიან რუსეთის მიმართ. Ასევე დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ გელათში დატრიალებულ, შეიძლება ითქვას, ტრაგედიასთან დაკავშირებით. თამარ კორძაია ჩაგორთობა პირდაპირ ეთერში, დავით ცხადაძე იქნება ჩვენი სტუმარი, ხელოვნებად ცოდნე ბესო დონაძე, ევროპული საქართველოს წევრი, რომელსაც აქვს ახალი კვლევა გელათთან დაკავშირებით, ის დანახარჯები, რაც გასწია საქართველოს ხელისუფლებამ გელათის გადასარჩენად, მაგრამ როგორც ხედავთ, გელათი დღითი დღე იკარგება. Მოკლედ ასეთი იქნება ჩვენი სასაუბრო თემა, როგორც ხედავთ, ძალიან საინტერესო გადაცემა გელითი. Parlamentul ჩაურთავს პირდაპირ ეთერში სადაც დამოუკიდებელი დეპუტატი, ოპოზიციონერი პარლამენტარი თამარ კორძაია. ქალბატონ თამარ, მოგესალმებით და მადლობა ჩართვისთვის. Მინდა პირველი კომენტარი მოვისმინოთ თქვენგან ევროპარლამენტარების მიერ მიღებულ რეზოლუციასთან დაკავშირებით. ვფიქრობ, აქ რაოდენობასაც აქვს დიდი მნიშვნელობა. 567 ხმა 33-ის წინააღმდეგ მიხეილ სააკაშვილის გადარჩენის, საზღვარგარეთ გადაყვანის მოთხოვნით, სწორედ ასეთია ევროპარლამენტარების მიერ მიღებული რეზოლუციის მოკლეში ნაარსი და ასევე საუბარია ბიძინა ივანიშვილის დასანქცირებაზე, რომელსაც 362-მა ევროდეპუტატმა დაუჭირა მხარი. გისმენთ ყურადღებით. Მოგესალმებით. Ნამდვილად მოულოდნელი არ იყო ჩვენთვის 567 ხმა, უბრალოდ მოულოდნელი ალბათ ქართული ოცნებისათვის, იმიტომ რომ მათ არ სჯეროთ, რომ ისინი ამბობენ, რომ მხოლოდ რამდენიმე ევროპარლამენტარი უჭერს მხარს.
Mihail Saakashvili's ყველაფერი მარტო გარიგებებით ხდება და მოლაპარაკებებით და თხუილებით და სინამდვილეში სიმართლეს აქვს ეს ძალა და სიმართლის ძალამ მიაღებინა 577 ადამიანს ეს გადაწყვეტილება. Უბრალოდ ეს ისეთი რაოდენობა, რაც თვით ქართული ოცნების წარმომადგენლებს ვერ მისცემს შესაძლებლობას, რომ ილაპარაკონ ეგრეთ წოდებულ ბოროტ ლობისტებზე, როდესაც საერთოდ ლობისტობა სულაც არ არის ცუდი მოვლენა და პირიქით ლობისტობა საჯარო მოქმედებას ნიშნავს და არა დაფარულს და კულისებს მიღმა გადაწყვეტილებების მიღებას, რაც არალობისტური საქმიანობის შემთხვევაში ხდება. ამიტომ ის საფუძველი და პირველ რიგში მათი პარტნიორი პარტიის ხმებიც არის აქ. Europeli socialistebis, რომლებიც ასევე ხედავენ, რომ მათი ოჯახის წევრი პარტია ქართული ოცნება არ მართავს დემოკრატიულად საქართველოს და რეალურად საქართველოს ევროპულ არჩევას აყენებს საფრთხის ქვეშ. Ვიღაცა შესაძლოა ჰგონია, რომ ის კადრები თუნდაც რა დღეს გავრცელდა, ევროპელებს გადაარწმუნებს რეზოლუციის მიღებაში, ხოლო ცოტა სასაცილოდ გამოიყურება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თუნდაც იმ კადრებში, რასაც ქართული ოცნება ავრცელებს მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ, ვისაუბრეთ ამ კადრებზე, მისი გავრცელების კანონიერებაზე საოცილებლად. კაპიტან თამარ, რეზოლუციაზე მოვრჩით. ჯერ თქვენი აზრით, როგორი იქნება რეაქცია საქართველოდან? Rezoluția ცალსახა და არაუარესდროულად ამბობს იმას, რომ მიხეილ სააკაშვილის მიმართაც ხდება, ეს არ არის ნორმალური და ის უნდა გაუცილებლად გაგზავნოს, ანუ გადაუვადდეს სასჯელი მინიმუმი, იმიტომ რომ ეს უკვე სახელმწიფოსთვის შექმნილი პრობლემაა და ამ სახელმწიფოს პრობლემას უქმნის ხელისუფლება, რომელიც ამ მდგომარეობაში ამყოფებს მიხეილ სააკაშვილს. ეხლა რაც შეეხება ჩანაწერს ივანიშვილთან დაკავშირებით, 362 ხმა. Ვერანაირი ლობისტური ფულიც კი ღია ვერ ეყოფოდა 362 ხმის მიღებას ევროპარლამენტში იმისათვის, რომ ეს ჩანაწერი გაკეთებულიყო. Მაგრამ ერთი რამ ფაქტია, უკვე ყველამ დაინახა, რომ საქართველოში ხელისუფლება ვერ იღებს დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს და რა თქმა უნდა, ხელისუფლება ყველა მნიშვნელოვან საქმეზე მოქმედებს ისე, როგორც მათი ლიდერი, რომელსაც იცავენ გააფთრებით. Საქმე რო ცუდად არის და მძიმედ არის ქართული ოცნებისათვის, ეს იქიდან ჩანს, რომ ქართული ოცნება ცდილობს ქვეყნის შიგნით ყველა სივრცე ჩაახშოს მისი, ასე ვთქვათ, რომზე, ის რომის პაპზე მეტი კათოლიკეების პირით, ქართველი ხალხ თუ ხალხის ძალის მეშვეობით, რომელიც უფრო მეტად იცავს ბიძინა ივანიშვილს, ვიდრე თავად ქართული ოცნება და უფრო მეტად ცდილობს თავისუფალი სივრცის შეზღუდვას ამ ქვეყანაში, ვიდრე ქართული ოცნება. ამიტომ არაფერი დამალული არ არის მსოფლიოში, ყველა ხედავს, რა ხდება საქართველოში. და დღეს იქნება თუ ხვალ იქნება მიხეილ სააკაშვილი დაამარცხებს ქართულ ოცნებას. ეს უკვე ძალიან ნათელია, ყველა ეს კონტური სახეზე გვაქვს, იმიტომ რომ დემოკრატიული სამყარო ხედავს, როგორ ექცევიან პრეზიდენტს, მესამე პრეზიდენტს ამ ქვეყნისას. ქავტან თამარ, ჩვენ მოვისმენთ დღეს კახა კალაძის, მთავრობის ვიცე-პრემიერის და დედაქალაქის მერის განცხადება, თუ ევროკავშირი მოგვიწოდებს, მიხეილ სააკაშვილის მოკლე პერიფრაზი რომ გავაკეთოთ, მოგვიწოდებს ადამიანის სიცოცხლის გადარჩენისკენ, მაშინ ასეთი სტატუსი თვითონ დაიტოვონ. Ну, ამას ამბობს დედაქალაქის მერი, რომელიც ძალიან ხშირი სტუმარია თავად ევროპის, რომ არაფერი ვთქვათ მისი ცხოვრების იქ გატარებულ წლებზე, რომელსაც შვილები გაუჩნდნენ ევროკავშირში, სწორედ იმიტომ, რომ ევროპის მოქალაქეობა მიიღოთ, იმიტომ, რომ ამ პერიოდში კახა კალაძე უკვე დაბრუნებული იყო ევროპიდან და აქ ცხოვრობდა ის და მისი მეუღლე, მაგრამ შვილების გასაჩენად იქ დადიან სწორედ. მე ამ საყოფაცხოვრებო ნიუანსზე იმიტომ ვამახვილებ ყურადღებას, რომ ადამიანი ხელისუფალი, რომელიც ამბობს, რომ არაფერში გვჭირდება ჩვენ ასეთი ევროპა, მაგრამ თვითონ თავისი ოჯახისთვის ყოველთვის მიულტვის იქეთკენ, რომ ევროპული სიკეთეები მიიღოს, რას ნიშნავს ეს და როგორ შეიძლება ამის ახსნა საქართველოს მოქალაქეებს რო აუხსნათ პირველ რიგში? Მე აუხსნი საქართველოს მოქალაქეებს, რომ ევროპა ასოცირების და ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულების შესასრულებლად მოქცა 60 მილიონი. Ანუ ისეთი პირობები რო შეიქმნას ქვეყანაში, რომელიც მარტო კალაძეს, არამედ ყველა ხელისუფლების წარმომადგენელს უნდა საკუთარი შვილებისთვის. ევროპელები გვეხმარებიან იმისათვის, რომ ის პირობები, რისთვისაც ევროპაში შეძლებულ ადამიანებს მიყავთ საკუთარი შვილები, არსებობდეს საქართველოში. მაგრამ სამაგიეროდ ქართული ოცნების ხელისუფლება რას ეკეთებს? ინტერ რაოესთან აგებს დავას,
სადაც ევროპელები როგვაძლევენ იმაზე მეტი დახმარება, იმაზე მეტი დახმარებით. Თან ხომ უნდა გადაუხადოთ ჩვენ რუსეთს და სწორედ დიახი, ენერგეტიკის მინისტრი იყო კალაძე. Ანუ და დღეს გვეუბნება რომ 200 მილიონს ითხოვდა თურმე რუსეთი და მარტო 76 მილიონი დაეკისრა. Პრაქტიკულად ისე გველაპარაკება ვითომ ეს დავა მოვიგეთ და ძალიან მარტივი დასანახია, ხო? მათი მართლობა რას გვაძლევს, არა? როდესაც ევროპელები ფულს გვაძლევენ, იმიტომ რომ ჩვენთან მოიტანონ კეთილდღეობა, ჩვენი ხელისუფლება ამ კეთილდღეობას ანიავებს და რუსეთს უნდა უხადოთ დღეს ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა ფული, იმიტომ რომ ჯერ ერთი პრობლემა არის ის, რომ რუსეთთან გვაქვს ეს ხელშეკრულებები დადებული და მეორე პრობლემა არის ის, რომ ვალდებულებებს არ ვასჩიოთ და აქეთ გვაკისრებენ ვალს. აი ეს არის რეალურად დღევანდელი ხელისუფლების სახე. ანუ ჩვენ ქართველი ხალხი საკუთარი ბრძოლით, აი აქ ქუჩაში გამოსვლით, უკრაინაში ომის გაპროტესტებით, იმითი რომ ყოველდღურად გამოვდივართ და ევროპული ღირებულებების ფეხქვეშ გათელას ვაპროტესტებთ, მიღებულ ევროპულ დახმარებას გვართმევს ხელისუფლება და რუსებისთვის გვახდევირებს. ძალიან მარტივია ეს, ჩვენ მოპოვებულ ფულს ჩვენი ხელისუფლება უხდის რუსეთს. ძალიან იოლი გასაგებია თუ ვინ მართავს ეს ხელისუფლებას და როგორ მართავენ ამ ქვეყანას. ხელისუფლება ამბობს, რომ არც ბიძინა ივანიშვილი არაფერ შუაში, არც რუსული ინტერესები. 200 მილიონი ევროს წაგების ნაცვლად წააგეს 76, როგორც ჩანს, მადლობას ითხოვენ ამის გამო ქართველი ხალხისგან. არა და ვიცით, რომ ეს ხელშეკრულება გასაიდუმლოებულია და მას გრიფით საიდუმლოს დამღა დღემდე არ ახსნია. როგორ ფიქრობთ თქვენ, არის თუ არა აქ კორუფციულ გარიგებებთან ჩირი და მოეთხოვება თუ არა ოდესმე კალაძეს ამის გამო პასუხი? ა ძალიან მარტივია. იქ სადაც ხელისუფლება დაუსაბუთებლად ასაიდუმლოებს რაღაცას, ყოველთვის არსებობს მაღალი კორუფციული რისკი. ის რომ სამოქალაქო საზოგადოება და მედია განსაკუთრებით ამ შემთხვევაში თავის საქმეს აკეთებს და კარგად აკეთებს, ის რომ დასავლურმა სამყარომ გაიგო, რომ ჩვენ არ ყოს ხელისუფლება, რომელიც საკუთარი მოქალაქეების ინტერესს იცავს, გახდა იმის წინაპირობა, რომ დღეს ცდილობენ შეზღუდონ, მედია ცდილობენ შეზღუდონ სამოქალაქო საზოგადოება. ისინი ნებისმიერ სუბიექტს, ეს იქნება ფიზიკური პირი თუ იურიდიული პირი, რომელიც აკონტროლებს ხელისუფლებას და ცდილობს ხალხის სამსახურში ჩააყენოს მართალი სიტყვით და ამ ხელს მათ აგენტებად მოიხსენიებენ. ანუ მათ უნდათ, რომ ყველა, ვინც კი დასავლური ღირებულებების გამტარებელია და იბრძვის იმისათვის, რომ საზოგადოებას ისე 80%-ს უნდა ევროპული სტანდარტით ცხოვრება გააჩუმონ და თავიანთი ტყუილი მოაქვეყნოს და ამ ფორმით შეინაშონ ძალაუფლება. ფაქტია, რომ რაღაც საინფორმაციო ომს აწარმოებს ხელისუფლება საკუთარ მოქალაქეებთან, განსაკუთრებით იმ ნაწილთან, ვინც მხარს უჭერს საქართველოს ევროპაში ინტეგრაციას. ატყუებს, რომ რაღაც ევროპას ქვეყნის ომში ჩართვა უნდა, რომ მეორე ფრონტი უნდა ევროპას გახსნას. ამ დროს კიდევ ერთხელ დავამატებ, რომ თვითონ თავიანთი ცხოვრების პერსპექტივას, მომავალ სიბერეს სწორედ ევროპას უკავშირებენ, მაგრამ ქვეყანას ტოვებენ რუსულ ჭაობში. როგორ შეიძლება ამ საინფორმაციო ომის დამარცხება, ქალბატონ თამარ? მე მგონია, რომ ამაზე პასუხი არის, ქალბატონო თეა, იმიტომ რომ მედიის დაუღალავი შრომა სამოქალაქო არ ვიშურებთ შრომას, მაგრამ ხედავთ, რომ ახლა შეიძლება აგენტებად გამოგვაცხადონ ძალიან მალე. იცით რა, ეს მე ვიცი და მესმის, რომ თუ პარლამენტში ქართული ოცნება გადაწყვეტილების მიიღოს, მათ ამის ხმები ეყოფათ, მაგრამ სამაგიეროდ თუ პარლამენტში ისინი ამას მიიღებენ რაღაც 76 თმით, ჩვენმა ხმამ იმას მიაღწია, რომ ევროპის 577 ხმა გვაქვს ჩვენ. და არსებითი სხვაობა ამ ყველაფერს შორის. ამიტომ მე მგონია, რომ სიმართლე ყოველთვის თავის გზას იპოვის და ჩვენ უბრალოდ არ გავჩერდებით ამ სიმართლის ლაპარაკით. და მეორე, მათი გათვლები, რომ იმოქმედებენ საქართველოს მოქალაქეების ისეთ ემოციებზე, როგორც არის შიში, როგორც არის შურისძიება, ზიზღი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი დასრულდება აუცილებლად, იმიტომ რომ ვისაც სძულს, იმას აუცილებლად სიძულვილით დაუბრუნდება ის, იმიტომ რომ სიძულვილით არაფერი არაშენებულა, სიძულვილით მხოლოდ და მხოლოდ ინგრევა ყველაფერი. ვიზე დაგემშვიდობებით. თავად რეზოლუციის მნიშვნელობაზე მინდა გკითხოთ, რომელშიც ჩაწერილია ივანიშვილის დასანქცირების შესახებ.
თუმცა უკვე მესამე და ევროპარლამენტის დეპუტატები მოუწოდებენ ევროკომისიას დაუწესდეს სანქციები ქართული ოცნების თავმჯდომარეს ივანიშვილი ისევ ოლიგარქად არ რეზოლუციაში მოხსენიებული რა შედეგი შეიძლება მოიტანოს ამ რეზოლუციამ ვიცით ქართული ოცნების დამოკიდებულება მის მიმართ მაგრამ ევროკომისიის მიმართაც არის ახლა მოწოდებები რა შეიძლება მოხდეს ამ რეზოლუციის შემდეგ Ეცით რა ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ის თუ როგორ იმოქმედებს საქართველოს ხელისუფლება. Პირველი არის ის რომ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით მათ დაუყოვნებლივ აქვთ გადაწყვეტილება მისაღები. Მეორე არის ის თუ 12 პუნქტიანი გეგმის შესრულებას როგორ მოახდენს ქართული ოცნება. Შეძლებს თუ არა ისეთი საკითხების გადაჭრას როგორიც არის მაგალითად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების არჩევა, სახალხო დამცველის არჩევა, სასამართლო რეფორმა და ასე შემდეგ. Ნიკო გვარამიას განთავისუფლება. Ნიკო გვარამიას განთავისუფლება ჟურნალისტებთან დაკავშირებით გამოძიების დასრულება ისე რომ შეკითხვები არ დასცეს, ხო? დაარჩეს. Საერთოდ უარს ითქვის თუ არა იმ პროექტზე, რომელიც ხალხის ძალამ შემოიყვანა საქართველოს პარლამენტში და ასე შემდეგ. Ძალიან ბევრი ესე იგი ნაბიჯი აქვს ქართულ ოცნებას დღეს გადასადგმელი და თუ ის ამას არ გააკეთებს, რა თქმა უნდა, ეს რეზოლუცია არ დარჩება ფარატინა ქაღალდად, როგორც ეს ზოგიერთს გონია და როგორც მას ზოგიერთი კომენტარებში მოიხსენია. დიდი მადლობა, ქალბატონ თამარ, მე დაგემშვიდობებით თქვენ. Მე წაგიკითხავთ ევროპარლამენტარების რეზოლუცია, სადაც ციტატას წაგიკითხავთ, რა წერია ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით. ევროპარლამენტი ხას უსვამს ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილის ფუნდამენტურ როლს მიხეილ სააკაშვილის პატიმრობაში, როგორც მისი პირადი ვენდეტის ნაწილს. Კიდევ ერთხელ მოუწოდებს ევროპის საბჭოს და დემოკრატიულ პარტნიორებს განიხილონ ივანიშვილისთვის პირადი სანქციების დაწესება საქართველოში პოლიტიკური პროცესის გაუარესებაში მისი როლის გამო. Მოუწოდებს ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტს, ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს საგარეო საქმეთა უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში აქტიურად ჩაერთოს ყოფილი პრეზიდენტის გათავისუფლების პროცესში, ასევე შესთავაზოს ევროკავშირის დახმარება ბატონი სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის დამოუკიდებელი სამედიცინო შეფასებასა და სათანადო მკურნალობის მიზნით მისი საზღვარგარეთ გადაყვანასთან დაკავშირებით. Მინოთ რა თქვეს დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლებმა კახა კალაძემ, ირაკლი ქადაგიძემ და გავაგრძელოთ საუბარი უკვე გელათთან დაკავშირებით. დავით ხადაძეა ჩვენთან სტუდიაში სტუმრად, ასევე შემოგვიერთდება ბესო დონაძე, თუმცა მანამდე ბატონ დავითთან რა თქმა უნდა რეზოლუციაზეც გავაკეთეთ. მოვისმინოთ ეს კომენტარები. Ვიხილეთ ასევე რამოდენიმე აბსურდული რეზოლუცია, რომელიც საერთოდ სიმართლეს არ შეესაბამება და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი ხელისუფლება 2012 წლიდან მოყოლებული ვდგავთ კონკრეტულ ნაბიჯებს, რომ მოხდეს ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაცია, მაგრამ რასაც ახლა ვისმენთ, თუნდაც სააკაშვილთან მიმართებაში, რა კამპანიაც არის წარმოებული ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, კატეგორიულად მიუღებელია და ამაში პირდაპირ ჩართულები არიან ეგრეთ წოდებული ჩვენი მეგობრები. Რაც სიმართლეს მათი თითოეული განცხადება არის აბსურდზე, სიცრუეზე, დეზინფორმაციაზე დაფუძნებული. Თუ მათი პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნება მიღებული არ მიცემასთან დაკავშირებით სტატუსის, ნუ არ მოგცემენ თავისთვის დაიტოვონ ეგ სტატუსი. საქართველოს სახელმწიფო მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში არც ერთხელ არ იმოქმედა ისე, რომ მისი რაიმე უფლება დაზიანებულიყო. Არც მოუწამლავს, როგორც ამტკიცებდნენ, არც უწამებია, როგორც ამტკიცებდნენ. გამომდინარე აქედან სხვა ინსუნაციები, რომელიც თითქოს და ეს ყველაფერი მოხდა, არის სწორედ ტრობა საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ. ინსინუაციებზე მინდა გკითხოთ ბატონ დავით. მოგესალმებით. Გამარჯობა. Მოკლედ, რეზოლუცია ფიქრობ ისტორიულია, თუმცა კიდევ ერთია ის და არა პირველი. აქ მიხეილ სააკაშვილის გადარჩენის სასწრაფო ზომებზეა საუბარი, მისი გათავისუფლების და საზღვარგარეთ გადაყვანის მოთხოვნით, ბიძინა ივანიშვილის სასწრაფო დასანქცირებაზე, იმიტომ რომ სწორედ ის არის ვენდეტის თავი. მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ გავიხსენოთ ასევე დებატები, სადაც ევროპარლამენტარებმა მსოფლიოს შეახსენეს პუტინის მუქარა მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ, რომელიც შეიძლება იყოს საფუძველი იმ დამოკიდებულების, რაც მიიღო საქართველოს მესამე პრეზიდენტმა ჩვენი ქვეყნის ხელისუფლებისგან. რას ფიქრობთ თქვენ, შეიძლება ეს გაითვალისწინონ იმ არსებულ პოლიტიკურ რეალობაში, რაც არის საქართველოში და მსოფლიოში?
Mădlubă mătruvii stuiș, da, mi-ndeam tkua ormagii mzunobam, acai ormagii damogi debulebam, acai mismiat, am tutas hteba, ce nu-i vartai istoriul moment svesrebit, am tutas, sami și oameni am băgat, s-a gătut istorii stuiș, rogul se echla, s-o e momorul stuiș. S-am zăcut, am mhare, am ambaf, s-a gătut mhare, erti isrom, Gutsperat Mihari, sunt Babilo, Simarte Argar, Gastavis, Gzas, Adretu Gvian, sunt Zuhorot Gvian, Ufu Adre Gvindo, dacă știu, sunt Babilo, Magra Mainz, Rebul Zustat, Ima, Stisi Mireba, Sas Velodi, Cuen, Im Hridan, Im Megobre Vidan, Batoni Nicola Zidan, Gansu Hrebet, Im Dehazi Gausu, Stoli, Dasu Megobre Vidan, Im Dashkman, Vireb, Trasas Velodi, Tam Nehnis Gamalobashi, Magra, Meore mhriv, ese heba chven kveqanas, eheba chven kveqanas, romelis randomime tslis cin iqo namdvilat iqo tem sopliostvis demokratiis shukura, namdvilat iqo samagalito regionshi kveqana, namdvilat iqo khelis ert gatsdomaze qolaper im siketebtan akhos diskrem chven mivisrapodi. Akhlo chven khedavt rom Lavrovi madlobas ukhti sakartvelos khelisopebas pirdave periphranis uvizo mimoslis vizebis gamartiobis perspektiva upro chans vidra chveni europatsan da წლების წინ ჩვენ მქონდა განსაზღვრული კურსი, ისტორიული კურსი, რაც სახელმწიფო საქართველოს ყოველთვის საიტკას მის დასავლეთისგან ევროპული ცივილიზაციისგან კულტურისგან მიისწრაფოდა, შესაბამისად მათ წარმომადგენლებს ვხვდი და მეგობრებად და დღეს არა მარტო კურსიც, არამედ მეგობრების სია იცვლება რაღაცნაირად და ჩვენ მოგვწოდებენ რომ მეგობრად ჩათვალოთ ხალხი, ვისაც 20% ოკუპირებული აქვს, ვისაც am tutas hteba kide damatebiti ciqalebshi shemile tko shudobiani okupatsia ifseba chveni kveqana rusi ase tkoat arvis yadavar kve khlo desa chamodien zaglebit bavshebit kalaskebit da dadian am khalakshi da tkoat mode es turisti arari es ragas ekspansiis ragas akhali forma ari romelsats amas tvalz khuchuri amas ver shevkhedat da ai am orientarebis ai ai am istrebis Gata ceva, gata multe vitale, dacă au ieșit, dacă au bun, ce nu-i să plimbă, de asta o varie. Istrom, AS, Dastu, arată în Europa și mami, aia mai rezoluția și rețea, asta cu AS, rezoluții și asta cu Dastu, Zalian Gaus, Zalian Gaus, în tema, s-a tema de scuze, în ce de echipă, cum dai roșie, în ce am dat istema, se mi-a dorit. Am venit medris, am venit medris. Culturismul tuinierea, da, e sarari, gelati, erti concret, uli s-a chit, him, dam, upol, cultural, politica și romelic, ai ce s-a cartos, că am dat mahar. Erti, asta e zan, s-a interesat, am venit medris, din nou, UNESCO, Dastu, zustat, zustat. Eva, da, nu scoate și smagis, ganhelo, am dat copilul, o ahla, ci uite, mecii, magram, ca da, deserti. Zustat, zgavsi, imisi, asta se duce, ce trebuie, trebuie, zvolții, mi-e, zgavsi, disi, dar am hrilo. E sa iz da scuna, da scuna, sa ce ni experte bine, am avut situa situa te întreba, e scuna peri. E spune, da, da, sta vorbe, da, am zgap si, e scuna peri. Mesajul președintei, iar situa de spirit, mesajul președintei, iar za um zime zgomare obaște, eu nu mi-am luat peri, aș zis, mas, ai scris supleba, indus o să evropa de bizahino, sa sa pot gasta ta supleba lia, da, sa sa pot gada sa oanie, mi zgada sa cine zi, gada cine zi, sa Zalis cum e vorba, am să știi, asta e gălătii și într-o așa, ți le bii zahte, nu mă rapi iahte, ba. Mai ceva, sme, ara erti si ujeti sa autori, vorba, ce un jurnalist a zglanț gaudnen, gălătii sunt sol tornike, barata și se smotnen, tau, si mit omrom, si martlet cu alumara tornike, albat gălătii. I se ceamo išle boda, da, ufroda zian de boda, vidi. Da, ia masa, de se treci, eu gorda upi despre de mazda, gord că sro, da, tu am obsesc, ca si tot, ca te se. Ia, tornike, eu comisar. Da, bodi alopsi, ca specialul grupingi mi-o. Am așa, sacme, sacme, imașie, rom. Eseni, tet zeambobin, șaus, șaus zeambobin, tet pi, ucuh, mă abonă, cu adapte, sa mă suda. Și să văd, trebuie să te lizi de rezultate, zanga, zgelatis, da, mesaj prezident izbe de etman, zalianga, sa ca arsebul, realul, tragicul problema, romul zgadat cu etaze, tu ascuci avden, acum am tuta zamoștarul, sa patriarhos, sinodis dascuna, gabrazebule biare, lima zero, tu ca mi-i de sacme, acum de chimang, am esam bagut, te bude șarșa, șarșanți, s-a zic unde ne-am de, s-a zic o escalit sub leu, s-a zic o escalit sub leu. Cum se dreze, Aragelatis, Gulșimat, Europistis, Aramet, Heat, Ulukian, Sabolot. Magașie, am tot asta. Tu știi că am ieșit la Traniuan, Sia. Dar tu li-ai insinuat. Insinuat, Sia. Dar cu ea, el ti-și e hodit, mă rog, mi-o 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 r
politicuri mișnebistis. Ragața, ai am samagirut, ce? Și de data respectivă. Este rasistul de. Rugur și ele, bam, zeheli scheleva. Rugur și bam, ai ești agdebit, tam ochi de bule, bam, stai. Ehla, am moci, ești deputat, mă tu merg, e la ce tragicul situația. Kilogram, rusă, bam, ultru, ari, la tu ar geta, ce am zis, de nahon. Ce am zis, de nahon. Istrați, hteba, am tot asta. Istrați, am s-a interesat, da, da, ce da, UNESCO, dar rugur interpretație, vise culturi s-a ministru, m-am nățeles. Ai, radical, da, ce am zis, da, radical, ai, ciuminașul este centrul Dascuna. Romelicarii, umnișnulovani este userioasul este documente. Da, să vă umnișnulovani, am halchis hmama glasa u baritonului. Clebis ganma u baritonului. Duman experta bi miuha da odim, sero hedaven sagangașum comara u baritonului. Ugot, am as adamuki de buleba, mat mi var adamuki de buleba. Cultul este amistos, scuze, dico strule după sedentul, da, agața, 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 usac celoba, e cornam de. Polus, da, sapatria, cum dau cu eta. Ez dascuna, ai am ciuminașul este, ciuminașul este, dar dați-l, umnișnulovan este, userioasul este, dascuna, romelți, erti, erci, taem tua, UNESCO smie, gamotani, dascuna. UNESCO smie, gamotani, dascuna, culturii sami sunt, mi se pare, radical, la scoală interpretație, ai ronah, ai ragața, magalitate, ra, ari, ce întuiți, umnișnulovan este, am bavit. Umnișnulovan este, am bavit, ai ro, ce unda, șeucualot, martvis forma, gelatis, gadacenis, martvis forma. Am zis, ez mart, aram, holot, cu dragața, cu cosmeticul, gadat, gilebe, dragața, principul a fost șeucualos, e sacmed, principul a fost șeucualos, ai is midgoma, rad midgoma, sacam de gelatis. Deci, pe atunci, David, amaze, opozițiul arhebze, didi hania sau opt. Cu enerii competenturi adamiane, maciorii, alagalag, tamam experte, psați Paul, psați că tu ai fost armat, că religia e gelatism, ce le-ți odă bolitor, mică barătașului organizației Europa, ce mi s-a hlies, hamzhonel. Amasobași, gelatii situația sulupăuare, este bakararis, holotum, tavart, azarze sau barit, cu enicit, ecuderebzia sau baria, se spinta Gheorghe Seclesia, ești atât de rați, cmet neclebat, aris, tauzia, nebel, met neclebat, chiar am gonis rulă, de saris, academia, romeli. Scuieni chiar și suplebașii opniș dros restaurirda, da, i cari scuola peri cargat. Sam Reklotski, romansat Cheho, cu oriatest hotmetetele și am dat dreamandele chiar și supleba, i cați ceau, i dați gali. Tam neșau e arsat chans. Holt hotmeteta silaritari, da, genul meu bolișem srulebeli compania. Vin unda șeciro, sam se acmes, da, nu șeciro, baba, da, nu, chela tiro gorunda ca de orci. Ho, arabi șeciro, am chiar suplebeli, dar nu suplebeli. Prevândele opoziției, arabi, scopcenții lor, arabi, sictul, arabi, scopcenții lor, garant gureba, zarit hos. It hos, competentul, profesional, iar de mine vis, mișuebas, im sa cmesta, romeli, zarit ca o hrebulie, ca i-am tutas. Capătul ministrii, unde se smodi, de taram de obazi, man, mașini, maxos, mașini, acvica, romeli, ca se teșui, ca i-am tutas, ai las picop, ai las pirveli, ai gans hadeba, eu, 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 Rachteva, gelaci, da, este inahel isuple, bizdosi, ho dați rebuli, sula masi ne orede. Inahel isuple, bizdosi, dați rebuli, dați rebuli, șeul, din zona de scăldă, da, ho, zic, gelaci, academia, rugurga da, ihura, rugurga, eta, diehat sam, ako da, zan, musa, sonia, scola, pita, smași, da, eta, ara imito, nu, tocat, inahel isuple, bizdosi, celui ihal. Pacti, iar, sau bari, am tutat, crizise, UNESCO, zime, da, scuna, da, zoga, dvitare, bazis, sau bari, iar, ai am bolut, lepsi, ga, mitare, bu, ara, soc, medebeuze, ai, samagalitot darghoebze, samagalitot starna bijebze, da, i-am uitat. Și să vă spun, zahar pulia, rodisat, a este eunebi, e stat, pasucul, arce modis, arce camaci, arce debate, și argan vihilab pozitivat arapes. Acă e dabag, eunebi hos, euneba aras. Am tot ce, practic, nu știu, ghevartis, rom, ghevartiari, un zi, domarioaș. Ყველაზე ოპტიმიストული დასწრის აქვს დასკვნით და პროგნოზით 5 წელი ჭირდება იმისათვის რომ აი ეს წყლით გაჟღენთილი ეს massa გამოშრეს და შესაბამისად რაღაცნაირად დაექვემდებაროს მის გადარჩენის სამუშაოებს არა რესტავრაციის არა აღდგენის არამედ გადარჩენის სამუშაოებს იმიტომ რომ ყველგან ეს თელტაძარში თელტანში უკვე გამძდარია სინესტე რომელიც აი რა ვიცი უმძიმეს ფორმებთან როგორ ჩანს ამ ყველაფერს ნამდვილად აქვს რაღაც შიდა პოლიტიკური ანგარიშწორების ან გარჩევების სახე იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი ჩვენ ახლა გელათის უნიკალურ კადრებს ვუყურებთ ამასობაში როგორ ინგრევა
და იშლება ეს უნიკალური მოზაიკა, რომელიც დავით აღმაშენებლის სიცოცხლეში გაკეთდა და ასე მოიჭედა გელათის კონკრეტულად გუმბათის ეს ნაწილი. მაგრამ ჩვენ ამას 21 საუკუნეში ახლა ვკარგავთ, ხო ბატონ დავით? ამასობაში ვრცელდება ინფორმაცია, რომ სასამართლომ სისხლის სამართლის დამნაშავე ცნო ქალბატონი, რომელმაც თეა წულუკიანზე კრიტიკული პოსტი დაწერა. ვინ? არ ვიცი, ეს ეთერში აღარ მქონია საშუალება გადამემოწმებინა, აუცილებლად დამეწევა ეს ინფორმაცია პროდიუსერებს, ვთხოვ, რომ სიახლეები მოგვაწოდონ. ამასთან დაკავშირებით გურამ აჭარაშვილის კომენტარიც გავრცელდა გელათთან დაკავშირებით, შემიძლია ეს მოგასმენოთ. მანამდე კი მადლობა მინდა თქვენ გითხრათ და წავიკითხავ საპატრიარქოს დღევანდელ განცხადებას. საპატრიარქო ამბობს, გაუგებარია კულტურის სამინისტროს მხრიდან გელათში დღეს მომუშავე საკონსერვაციო ჯგუფის ადვოკატირება. მდგომარეობა არათუ მძიმე, არამედ კრიტიკულია. ჯგუფი უნდა ჩანაცვლდეს უფრო მაღალი კომპეტენციის სპეციალისტებით. ეს არის საქართველოს საპატრიარქოს გელათთან დაკავშირებით დღეს გავრცელებული განცხადება, რომელსაც სრულად ეთანხმება პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. ამ შემთხვევაში ღარიბაშვილს და საპატრიარქოს აქვთ ერთი პოზიცია და ისინი ამ პოზიციით არიან თეა წულუკიანის წინააღმდეგ. თუმცა ის რაც ხდებოდა გელათში საპატრიარქო მიცოდა წლების განმავლობაში. მესამე წელი წავიდა, რაც გელათში უაღრესად კრიტიკული მდგომარეობა. სამი წელი ძალიან დიდი დროა ისტორიული ტაძრის ასეთ მდგომარეობაში ყოფნის დროს. იქ არაერთხელ შეიცვალა სახურავი, ჯერ იყო კრამიტი, მერე უკვე სხვა ტიპის თქვენ დროს დამზადებული კრამიტი შეიცვალა ახალი კრამიტით, მერე უკვე წყალი ჩავიდა, აცდენები იყო ძალიან სერიოზული, ვერ გაუძლო გელათის კლიმატს, რომელიც არ იყო წინასწარ გამოკლეული როგორც ჩანს, მერე რაღაც ეგრეთ წოდებული ბრეზენტით გადაიხურა, მერე თუნუქით ისე. თუნუქი დამძიმდა, ეხა საუბარი აქ არის ელემენტარ მთელი ტაძრის მოცვა ერთი სახურავის ქვეშ, რასაც იუნესკოც ითხოვს, ანუ ჩვენი ექსპერტებიც ამბობენ. ანუ ეს ყველაფერი, აი რაღაცა, აი ვკარგავთ, ყოველი დღე, ყოველი საათი და წუთი არის კატასტროფული, როგორც გელათისთვის, ასევე რა ვიცი, აი ამ საქმისთვის. ნაცვლად ამისა, აი ჩვენ ხო ვართ ეხა აი ამ კინკლაობის მომსწრე რაღაცა. გასაგებია. ახლა დავასრულებ პარამ ინფორმაციას, მოგაწუდეთ თეა წულუკიანთან დაკავშირებით, ხო? ეს არის შარშან თებერვალში მიღებული მკვლელობის მუქარა, რომლის ავტორმაც მოგვიანებით წაშალა წერს თავად თეა წულუკიანი. ეს მოცემული არსება ვინმე ქეთევან გაბიანი, აწუქვე ხაბიანი, რომელიც სასამართლო დარბაზში ვნახე პირველად, დღეს გამოცხადებული პირველი ინსტანციის სასამართლოს განაჩენის თანახმად ცნობილი იქნა დამნაშავედ. მოკლედ, ეს არის ამის ისტორია, გელათს არ უკავშირდება აბსოლუტურად, ეს სხვა საკითხია როგორც ჩანს, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენს მიერ მიმართ განხორციელებულ მუქარებზე დამნაშავე არავინ არ არის. თავად თეა წულუკიანის წართმეულ მიკროფონზე ჟურნალისტის ხელი შეშლაზე, ეს არის სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება სახელმწიფო პოსტის, მაგრამ თუ თეა წულუკიანს ვინმე რამე უთხრა ფეისბუქით თუ პირადად, ეს ხდება ფაქტია სისხლის სამართლის დევნის საფუძველზე. მეგონი პირველ შემთხვევა მსოფლიოს ფეისბუქით საქმის გარჩევა ხდება. რუსეთ ხდება. მადლობა ბატონ დავით ხადაძე, სპორტმენის მოადგილეს, ხელოვნებად ცოდნას მე მას დავშვიდობებით. ბესო დონაძე უნდა შემოვიყვანოთ ახლა პირდაპირ ეთერში. მე გაგაცნობთ მის მიერ გავრცელებულ მის კვლევას, რომელზეც ბესო ისაუბრებს, რაც მეტყველებს გელათში არსებულ არათუ მავნებლობაზე და გელათის მძიმე დაზიანებებზე, არამედ იქ მომხდარ კორუფციულ გარიგებებზეც. ბესო, ამასთან დაკავშირებით პირდაპირ ეთერში ჩვენ უფრო მეტ დეტალს გაგვაცნობს. მე მას მივესალმები, ბესო, მადლობა მოსვლისთვის და მოდი დავიწყოთ გელათის ისტორიით, არა მე-10 საუკუნიდან, არამედ უკვე მისი დაზიანების ისტორია, როგორია, რა ინფორმაციაა თქვენთვის ცნობილი და ხელმისაწვდომი, რაც არ იცის თუნდაც მაყურებელმა და ჩვენმა. მოგესალმებით. დღეს რაც გელათში ხდება, ეს არ დაწყებულა გუშინ და გუშინ, წინ ეს გრძელდება დაახლოებით უკვე მე-5 წელია. ეს დაიწყო 2018 წელს, როდესაც სამუშაოები ჩატარდა, ასევე გალავნის აღდგენითი სამუშაოები ჩატარდა, ასევე აი გადახურვის სამუშაოები ჩატარდა და ეს იყო 2018 წელი.
აღნიშნული რესტავრაციის და ამ კონსერვაციისთვის დაიხარჯა 200.000 ლარი. Da, ეს, ასე ვთქვათ, სამუშაოები შეასრულა ესეთი კომპანია არის იკორთა 2007. Რომელმაც სამუშაოები შეასრულა, აი ამის შემდეგ უკვე ამ სამუშაოებს ეს როდის რომ გალაქსი რესტავრირებას და რეკონსტრუქციას რამდენიმე ეტაპი აქვს. კი, რამდენიმე ეტაპი აქვს. პირველ ეტაპზე იქ იყო წარმატებული სამუშაოები, შემდეგ 2010 წელი, შემდეგ უკვე დაიწყო 2018 წელს, ოდესაც სახურავი უნდა შეცვლილიყო, იატაკი უნდა შეცვლილიყო 18-ში. 18-ში კიდევ ერთი ეტაპი, კიდევ სხვა ეტაპი დაიწყო. 16-ში იყო, იმიტომ რომ მე მაქვს გადაღებული. 16-ში იყო. შემდეგ 2018-ში იყო უკვე, ოდესაც ასე ვთქვათ, კრამეტი უნდა შეცვლილიყო, გალავანი უნდა აღდგენილიყო, იატაკი შეცვლა უნდა მომხდარიყო და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან ბევრი სამუშაოები განხორციელებულიყო და ეს სამუშაოები დაუჯდა ასე ვთქვათ, სახელმწიფო ბიუჯეტიდან 200.000 ლარი და შეასრულა იკორთა. ესეთი კომპანია არის. ოღონდ აქ არის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი რა. ის სამუშაოები, რომელიც გელაძე განახორციელა ამ კომპანიამ, არსებობს მიღება ჩაბარების აქტები. ეს არის საქართველოს კულტურის მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს მიერ, სადაც წერია, რომ ერთმანეთის მიმართ არანაირი პრეტენზია არ გააჩნია არც ერთ მხარეს. ანუ ეს ობიექტი, ეს ობიექტი შეფასდა სამსახურში ჩატარებული სამუშაოები. კი. წარმატები ჩაბარდა და ეს სამუშაოები ჩაიბარეს. აი ეს არის მიღება ჩაბარების, ესაა დაახლოებით 4 მიღება ჩაბარების აქტი, ეს არის როგორც გადახურვის, ისე იატაკის, ასე გალავნის აღდგენის და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მიღება ჩაბარების აქტები არის. 2019 წლით თარიღდება ეს. 2019, 2018, 2018. სახელმწიფო მაყოფილია. კი, ერთმანეთის მიმართ პრეტენზიები არ გააჩნია სამუშაოებს. ეგ არის 2018 წელი, როდესაც სამუშაოები 2018 წლის ბოლოს, როდესაც სამუშაოები დამთავრდა. შემდეგ 2020 წლის ნოემბერში ხელშეკრულება ედება კომპანიასთან, ბაგინეთი არის ესეთი, რომელსაც წყლის შემკრები უნდა დაემონტაჟებინა, რომ შემდეგ ეს წყალი ერთად მოხდრილიყო და არ დაეზიანებინა ტაძარი. თუ შეიძლება პარალელურად გელათის კადრებიც, რომ შევთავაზოთ ჩვენს მაყურებელს, უფრო თვალსაჩინო რომ იყოს რა მდგომარეობა ახლა ეს წყალშემკრებიც, ასე ვთქვათ, დამონტაჟდა, გაკეთდა ყველაფერი, ხელშეკრულებაც დაახლოებით 53.000 ლარი დაჯდა აღნიშნული სამუშაოები და აქაც, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობის სააგენტოსგან გვაქვს მიღება ჩაბარება და სადაც წერია, რომ არანაირი პრეტენზია არ გააჩნიათ ამ კომპანიების მიმართ. ეს რატომ მომყავს ეს მაგალითები? ჩვენ ძალიან ხშირად გვესმის, რომ წულუკიანი აბრალებს მხოლოდ და მხოლოდ კომპანიებს, რომ კომპანიები არიან პასუხისმგებელი, ანუ მათ გარდა ყველა დამნაშავეა დედამიწის ზურგზე. ერთი მინდა კიდევ რომ მაყურებელს შევახსენო, რომ როდესაც მიღება ჩაბარების აქტები, ასე ვთქვათ, იწერება და როდესაც ხელი ეწერება მიღება ჩაბარების აქტს, ეს არის იმის საფუძველზე, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში, როდესაც სამუშაოები მიმდინარეობდა, მონიტორინგი ხორციელდებოდა აღნიშნულ სამუშაოებზე. კი ბატონო. ბესო, მე დაგეხმარებით, რომ ციფრები წავიკითხოთ უფრო სწრაფად, ხო? 2021 წლის იანვარში უკვე იქ წყალი ჩამოდის, იწება მონიტორინგი. არა, იანვრამდე მივალთ. ეს 2020 წელია ჯერ. რა გვაქვს ცეტა უბრალოდ? ხო, 2020 წელია და ასე ვთქვათ, ყველაფერი კარგად არის. ანუ გვაქვს მიღება ჩაბარების აქტები. ამის შემდეგ უკვე იანვრის თვეში 2021 წელს, როდესაც უკვე საზოგადოებამ გამოთქვა, ასე ვთქვათ, პროტესტი და გავრცელდა. კი ბატონო, ფორმირდება ბარათაშვილის მიერ გავრცელდა პირველი კადრები, როგორ იშლებოდა გელაჩი. ამის შემდეგ ახსრულების ბიუროს მივლინებით უშვებს ქალბატონი წულუკიანი, რომ ასე ვთქვათ, ფაქტების კონსტატაცია მოახდინოს და დარწმუნდეს ნამდვილად ჩამოდის თუ არა წყალი. ანუ რაც ნახა ტელევიზიით და რაც ნახა და რაც ამ საზოგადოებამ მილაპარაკა, ამის დასარწმუნებლად გაუშვა ახსრულების ბიურო, რომელმაც დაწერა, რომ რაც ჩვენ ასე ვთქვათ გაშუქდა, ყველაფერი არის სინამდვილე. ამის შემდეგ რა ხდება? ამის შემდეგ იმ კომპანიას აჯარიმებენ 15.000 ლარით, რომელ კომპანიაზეც თვითონ დაწერეს, რომ ყველაფერი არის კარგად. ამის შემდეგ იწყება საქმის გამოსწორება და წავიკითხავ ამ შთამბეჭდავ ციფრებს. 2021 წლის 5 აპრილს. ოღონდ ეს დავამატებ 5 აპრილამდე, ანუ მთელი მარტის განმავლობაში. კი, მთელი მოვაცოთ ყველაფერი, დაგვაჯარიმებენ რომ გადავაცილოთ, მაგიტომ. მთელი მარტის განმავლობაში უწყებიდან უწყებაში მიმდინარეობდა ფურცლების, ასე ვთქვათ, გაცვლა. თვე ნახევრის განმავლობაში სააგენტომ ვერ დაუდასტურა გადაუდებელი აუცილებლობა შესყიდვების სააგენტოს.
Romelis moitxovats ulugierna daiharja da amas aranaeri shedegi ar moqolia aseve chven gvak kidev erti khelshekruleba romelis shesrulebis shemdegats aseve aris migheba chabareba da sadats tseriano aranaeri pretenzia ar gagvachnia chven es romeli tselia uko es 2022 tseli ari uko 9 septembri ari rokor 2022 tsels uko es ari capital engineering eseti kompania ari romelnats sheasrula gargveuli samushauebi da akas tu nukit gada khurvis shemdeg albat khos avaraudet imetom rom qolaze didi puli შემდეგ არის კიდევ ესეთი რაღაცა 4 ხელშეკრულება არის რომელიც ქალბატონ წულუგიანს აქვს გასაიდუმლოებული ანუ ეს არის ანუ საჯარო სივრცეში არ იძებნება არც არსა დატვირთული არ აქვს წულუგიანმა რაც მოახერხა მაქსიმალურად შეეცადა რომ ჩაეკეტა ყველანაირი ყველანაირი ინფორმაცია ჩაკეტა თავად ტაძარიც კი თავად ტაძარი აქ კიდე საპატრიარქო როდესაც ახლა დღეს აკრიტიკებს წულუკიანს და თითქოს ერთ ადამიანზე გვინდა ეს ყველაფერი გადავტეხოთ არ არის ეს არის სისტემური პრობლემა რას ხედავთ თქვენ ამ სისტემური პრობლემის რატომ არის ახლა ღარიბაშვილი საპატრიარქო ერთ პოზიციაზე როცა დიდი ხანია იცავს ეს უბრალოდ რაღაცა პოლიტიკური თამაშები არა ამ პრობლემის არსებობის შესახებ საპატრიარქომ იცოდა სხვადასხვა მონაწილე კომპანიები რომლებიც რეაბილიტაციო სამუშაოებს აკეთებდნენ მიმოწერაში შიდა წერილებში აღნიშნავდნენ რომ და სთხოვდნენ კულტურის სამინისტროს რომ შეეჩერებინათ მღვდელმსახურება რადგან ვერასწრებდნენ დროში ანუ იმ პერიოდში როდესაც ასე ვქვია მღვდელმსახურება მიდიოდა გელათში შეშერებული იყო სამუშაოები ამ პერიოდში ჩამოდიოდა წვიმა ზიანდებოდა ისევის ფრესკები და ვერანაირად ვერ მიაღწია ვერც კულტურის სამინისტრო და ვერც საპატრიარქო იმის ასე ვქვია შეთანხმებას რომ მღვდელმსახურება შეეჩერებინათ და კომპანიებს მიეცათ ნორმალური მუშაობის საშუალება ასე რომ ისრების გადატანა მხოლოდ კომპანიაზე ასევე ამ მიღება ჩაბარებებს კონკრეტული ადამიანები აწერენ ხელს და დღევანდელი დოკუმენტებით რაც საჯარო სივრცეში არსებობს მხოლოდ და მხოლოდ 15000 ლარიანი ჯარიმა არის გამოწერილი აი ამ ყველაფერზე რაც ეს ქვენი ეგრეთ წოდებული კვლევის შედეგად ვის დანაშაულს ხედავთ თავრობის დანაშაულს ხედავთ პირდაპირ არა მხოლოდ წულუკიანის იმიტომ რომ წულუკიანი არის ერთი უწყება წულუკიანზე პასუხისმგებელი არის ღარიბაშვილი როდესაც 4 წლის განმავლობაში გელათან ერთხელ ჩასული იყო ღარიბაშვილი ამ თავრობის ან ამ კომისია შეიქმნა ან ამ ჩავიდა შეამოწმა დღეს პარლამენტში კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე იძახის რომ ის არანაირ საქმის კურსში არ არის არაფრის დასკვნას არ იცნობს და თქვენ თუ უყურეთ როგორ მიდიოდა განხილვა მოდი იქნებ ვიღაც იტალიელი ექსპერტი ჩამოვიყვანოთ ერთი ცალი პროფესიონალები ჩამოვიყვანოთ როცა უკვე რამდენიმე უცხოელი ექსპერტი ყავთ ჩამოყვანილი რომელთა კომპეტენცია სხვათაშორის ექსპერტები აკანებენ კითხვის ნიშნის ქვეშ იქ მე-16 საუკუნის ფრესკების გადახატვა გადაწერა მიმდინარეობდა რომელიც იმდანაც მძიმე მდგომარეობაა ტაძარში რომ უკვე დაზიანდა გადახატული მე-16 საუკუნის ფრესკების გადახატვა ეს ცალკე კრიმინალია კიდე დღეს პარლამენტის ხდომაზე ისდნენ კომიტეტის წევრები რომელთაც ერთი ფურცელი არ ედოთ მაგიდაზე ან დასკვნის ან რამე მოხსენების მსგავსი ხო არაინტერესებთ რა ხდება გელებზე და მიმდინარეობს ვენდეტა წულუკიანის წინააღმდეგ და პოლიტიკური ჯგუფები რა გაიყვნენ წულუკიანი ხო არაფრად არაგდებს პარლამენტის სამ კომიტეტს არანაირ ინფორმაციას არ აწვდის ანუ წულუკიანი არის და ბატონო ელისაბოლქვაძის კომენტარი იყო დღეს აი როგორ ფიქრობთ ხა წულუკიანი არის ძველების დაცვა ადვილი არასდროს არ ყოფილა ამ საქართველოს კომიტეტის თავმჯდომარე ხო ან წულუკიანი უყურებს რომ ის პოლიტიკურად უფრო ისეთი არის რომ ძიმეწონიანია და ის ელისაბოლქვაძის მოხსენებას არ გაუკეთებს მაგრამ ღარიბაშვილიც არანაკლებ ძიმეწონიანია ივანიშვილის ისტორია ამ ქვეყნისთვის ორი გამოყენება ძალიან ცუდია რომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში გელათი განადგურების პირას არის და ფაქტიურად არის ფრესკები რომელიც უკვე ფიზიკურად ვეღარ აღდგება და ამ ყველაფერს იყენებენ ერთმანეთს ასე ვთქვათ პოლიტიკურად მოსაშორებლად სინამდვილეში არ იქნება სწორი ამ ყველაფრის მხოლოდ წულუკიანზე დაბრალება ეს არის სისტემური პრობლემა მადლობა ბესო დონაძეს, მადლობა ჩვენს მაყურებელსაც. სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა, ამიტომ და დაგემშვიდობა, თუმცა თემა მართლაც ამოუწურავია. გელათის ისტორიული ტაძრები, ისტორიული ტაძარი, ფრესკები, მოზაიკა არის იმდენად დაზიანებული, რომ მათი გამოსწორება უკვე შეუძლებელია, რაც გამოსწორებადია, მას სასწრაფოდ ჭირდება შველა.
Ასევე უკვე ცნობილი გახდა, რომ რეზოლუცია მიღებულია, ვიცით, რომ მას ხელისუფლება არ გაითვალისწინებს, მაგრამ ახლა საჭიროა აქტიური ზეწოლა ევროპისგან, რომ როგორმე მიხეილ სააკაშვილი სასწრაფოდ გადარჩეს და გადაიყვანონ სამკურნალოდ საზღვარგარეთ ჰუმანიტარული მიზნები. Მადლობა, ჩვენს მაყურებელს, კარგად ვსვამდებოდეთ, გემშვიდობებით ხვალ.